Უფრო და უფრო მაყარებს თავს, როგორც მუსიკოსი, რა თქმა უნდა. მე განსაკუთრებულად რაც მხიბლავს სოფოში, ეს არის ჯერის ერთი მისი პროფესიონალიზმი, რაც გამოიხატება არა მხოლოდ როგორ მართავს ის საკუთარ ვოკალს და როგორ გვაჩვენებს რამდენად მეტი შეუძლია მას ამ ვოკალით გააკეთოს და ვიტოებს ალბათ მომავლისთვის კიდევ ბევრ საინტერესოს და ამავე დროს როგორ ახერხებს რომ იყოს ასეთი ძლიერი, მაგრამ ასეთი მოგზალებული და თავდაჭერილი. აი ეს არის ერთ-ერთი მთავარი, რაც სოფოს ძალიან ძლიერს მატებს. სტეფანე გისმენ? მე ვფიქრობ, რომ ნამდვილად უდიდესი მომღერალი ადამიანი ფიტურესად ვთქვი, ძალიან კულტურულია, მაგრამ რაც შეეხება ამ სიმღერას, ამ სიმღერის ალბათ თუ დედამიწაზე რამე ვერსია არსებობს, ყველა ვიცი, თვითონ ვერსია ჩემთვის მიმოწნაური იყო, მაგრამ ქალები არის ხოფტები, რასაც ვაკობ, იმ ადგილას მხოლოდ ჯორჯ მაიკლის ვთქავს ამ მისამღერის დროს და ამიტომ მე უფრო მეტი მინდა შენში დავინახო, იქიდან გამდელო რეპერტუართან იყო ძამთხილად, შეხარ უკიდურესად კულტურული მომღერალი, მაგრამ ამ შესრულებაზე უბრალოდ ჩემი აზრი გამოთქვი და ძალიან დიდი გოდიში ამისთვის. ჯორჯ მაიკლის დადა ასაც მომისმენს ხელის ხოლმე ქალები არის შეხარ მისამღერში და ცირკული არიან. კარგი, ძალიან დიდი მადლობა სტეფანე. სტეფანეს აზრი, მენტორი ძალიან კმაყოფილია და ძალიან გახარებული. სოფოთი მე ვფიქრო სოფისთან ერთად. სოფო არის ერთ-ერთი უძლიერესი ვოკალისტი მართლა ამ პროექტში. და დამიჯერე სტეფანე, ფრთხილადაც ვიქნებით, თუმცა ამის აუცილებლობა სოფო შემთხვევაში მე მგონი არ არის. სოფო შეუძლია ძალიან ბევრი რაღაც შეასრულოს, ძალიან ძალიან კარგად და ჩვენ ამას გაჩვენებთ მომავალში. აუცილებლად გაურეკეთ. ამაზე გაკვლევა მაქვს და იმედია მაფასიებს. აუცილებლად ჩვენ საყვარელო. დიდი მადლობა ჟიურის არასრულებული შეფასებებისთვის.